გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მორიგი, ტერაქტი, დამასკოში რამდენიმე საათის წინ იუსტიციის სამინისტროს ეზოში მანქანების სადგომზე დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. ბოლო მონაცემებით დაშავდა 3 ადამიანი, დაზიანდა 20 ავტომობილი. მოსალოდნელი მორიგი აფეთქების შიშით სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილი 50 მეტრის რადიუსში შემოღობეს. გასული დღე-ღამის განმავლობაში სირიაში ძალადობას 140 ადამიანი შეეწირა. საერთაშორისო ზეწოლა სირიაში კრიზისს ვერ მოაგვარებს, მიიჩნევს სირიის პრეზიდენტი. ირანულ ტელევიზიასთან ერთსაათიან ინტერვიუში ბაშარ ასადმა განაცხადა, რომ შიდა დაპირისპირება ქვეყნის შიგნით უნდა მოგვარდეს. სირიის პრეზიდენტმა სირიის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია გამორიცხადა, ლიბანის სცენარის განმეორება შეუძლებლად მიიჩნია. ასადის განცხადებით, დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ კოფი ანანის გეგმის განხორციელებას ხელი შეუშალონ იმ მოტივით, რომ შემდეგ ამაში სირია დაადანაშაულონ. საერთაშორისო ზეწოლა ჩვენს პოზიციაზე გავლენას ვერ მოახდენს. ზეწოლის ქვეშ დიდი ხნის განმავლობაში ვიყავით და მას შედეგი არ მოუტანია, არც მომავალში მოიტანს. მთავარია ეროვნული ერთიანობის შენარჩუნება, უნდა გადავლახოთ შიდა უთანხმოება. ეს ჩვენი შიდა პრობლემაა და უცხო ქვეყნებს არ ეხება. სირიის საკითხი იქნება განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჰილარი კლინტონსა და სერგეი ლავროვის შეხვედრაზე სანტკ-პეტერბურგში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთის სიდიდით მეორე ქალაქში ეკონომიკურ ფორუმზე დასასწრებად ჩავიდა, რომელიც დღეს გაიხსნება. ვიზიტის პირველ დღეს ჰილარი კლინტონმა სანქტ-პეტერბურგში მეორე მსოფლიო ომის მონუმენტი მოინახულა. ხალხი შეერთებული შტატების პირველი დიპლომატი ჟენევაში გაემგზავრება, სადაც სირიის საკითხზე საერთაშორისო კონფერენციას დაესწრება. ჟენევაში სერგეი ლავროვიც ჩავა. შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ პრეზიდენტ ობამას მიერ ინიცირებული ჯანდაცვის სკანდალური რეფორმა დაამტკიცა. ახალი კანონი ჯანდაცვის სფეროში სახელმწიფო დაფინანსების გაზრდას ითვალისწინებს. გეგმის მიხედვით ქვეყანაში 2014 წლამდე მოსახლეობის უმრავლესობა ჯანმრთელობის დაზღვევას მიიღებს, მათ შორისაა 30 მილიონი ამერიკელი, რომელიც ამჟამად დაზღვევის გარეშეა. ახალ კანონს რესპუბლიკელების კრიტიკა მოჰყვა, მით რომლის განცხადებით ობამას ჯანდაცვის პოლიტიკა ქვეყნის ეკონომიკას საფრთხეს შეუქმნის. პრეზიდენტების შემთხვევაში რომნი კანონის გაუქმებას აპირებს. ჩილეში სტუდენტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. მაღალი სასწავლო გადასახადისა და განათლების ხარისხის გასაპროტესტებლად სანტიაგოს ქუჩებში ათასობით სტუდენტი გავიდა. ისინი ხელისუფლებისგან უფასო განათლებას მოითხოვდნენ. სტუდენტების მოთხოვნას იზიარებენ მასწავლებლებიც. აქციის დასაშრელად სამართალდამცავებმა წყლის ჭავლი და ფსემსადენი გაზი გამოიყენეს. სტუდენტების საპროტესტო ტალღა ქვეყანაში ერთი წლის წინ აგორდა. სწავლების გადასახადი ჩილეში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. მასშტაბური საპროტესტო აქცია სეულში სამხრეთ კორეის დედაქალაქში საკანონმდებლო ორგანოსთან სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით 30,000-მდე ადამიანი შეიკრიბა. ისინი მთავრობას შრომის კოდექსის გადახედვისკენ მოუწოდებენ. აქცია სანქცირებული იყო და პოლიციასთან შეტაკების გარეშე დასრულდა. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში დემონსტრანტები პერმანენტული გაფიცვებით იმუქრებიან.